კლასიკური ლიტერატურიდან ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ნაწარმოები არის თეოდორ დრაიზერის დაიკოკერი, არაჩვეულებრივი წიგნია. ეს წიგნი მაქვს წაკითხული 4ჯერ და რა თქმა უნდა კიდე წავიკითხე, იმიტომ რომ არის საოცრება. თეოდორ დრაიზერი ის ერთ-ერთი მწერალია, რომელიც საოცრად კარგად უგებდა ქალბატონებს, მანდილოსნებს. მისი პირველი ნაწარმოები ჯენი გერჰარდი მაქვს წაკითხული 16 წლის ასაკში და არის საოცრება და დავხედოთ თუ არა ამ წიგნს მივხვდი, რომ ეს იქნებოდა გენიალური წიგნი და მართალია აღმოვჩნდი, ეს არის ცხოვრება ქალზე, ქალის გარდასახვაზე, დაბრკოლებებზე, სიდუხსჭირეზე, ძალიან კარგი წიგნი არის და ძალიან ღრმად განვიცდი ამას, თვითონ შინაარს, პერსონაჟებს, თვითონ დაიკოკერის მთავარ პერსონაჟს ძალიან ახლოს არის ჩემს სულიერ სამყაროსთან და ვფიქრობ, რომ ასეთი წიგნები არასდროს არ უნდა მიეცეს დავიწყებას. ეს წიგნი არის ჩემთვის მართლა ოქრო და რომელსაც ალბათ დრო როცა გავა და როცა მომენატრება წავიკითხო. მე ძალიან მიყვარს წიგნები, რომელიც ეხება ქალის ცხოვრებას და ამ წიგნს ვურჩევ ნებისმიერ მანდილოსანს.